მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო თავმჯდომარე, მოწვეულეს თმრებო, პატივცემელო კოლეგებო. ნამდვილად აღსანიშნავი დღეა, რომ დღეს პრეზიდენტი იმყოფება ჩვენთან პარლამენტში, მაგრამ ძალიან გულდასაწყვეტია ის ფაქტი, რომ ამ გამოსვლას არ ესწრება ხელისუფლება და ხელისუფლების სკამები, როგორც ხედავთ, არის ცარიელი. პირადად ჩემთვის ეს არის ნამდვილად მიუღებელი და ეს გამოხატავს იმ პატივცემულობას პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ, ზოგადად პარლამენტის მიმართ. და მინდა უფრო ხმამაღლა გავაჟღერო ის, რომ ეს არ არის მარტო უშუალოდ პრეზიდენტის ან პარლამენტის წევრების მიმართ უპატივცემულობა, არამედ იმ საზოგადოების, იმ მოქალაქეების, საქართველოს მოქალაქეების უპატივცემულობა, რომელმაც აირჩია პირდაპირ წესით პრეზიდენტი და აგვირჩია თითოეული ჩვეტაგანი და წარმოადგენ დღეს ქართულ საზოგადოებას. აი ამ ყველაფერს დღევანდელმა ხელისუფლებამ ხელი კრა და აცდა დემოკრატიული განვითარების გზას. რაც შეეხება პრეზიდენტის გამოსვლას, როგორც ხედავთ, მე გარკვეული რაღაც წინას არის მომზადებული, არა გარკვეული რაღაც ჩემი გამოსვლის ტექსტი, იქიდან გამომდინარე, რომ მინდოდა, რომ მომესმინა და იქიდან გამომდინარე გამეკეთებინა ჩემი შეფასებები პრეზიდენტის გამოსვლასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ პრეზიდენტმა დაიწყო იმ შეფასებით, რომ გარკვეულწია შეგვეფასებინა გარკვეული წარმატებები და მინდა შევეხო მართლაც ერთ-ერთ უდიდეს წარმატებას, რომელიც წარმატებას ეკუთვნის როგორც დამარცხებულს, ისე გამარჯვებულს და ზოგადად ქართულ საზოგადოებას. ეს იყო 2012 წლის 1 ოქტომბერი, როცა საზოგადოებამ და ზოგადად საქართველომ ყოფილმა ხელისუფლებამ და მაშინდელმა ოპოზიციამ დამარცხებულთა გამარჯვებულმა დამარცხება აღიარა, გამარჯვებულს გამარჯვება მიულოცა და ვფიქრობდით და წარმომედგინა, რომ საქართველო იწყებდა ნამდვილად იმ დემოკრატიული განვითარების გზაზე წარმატებული ნაბიჯების გადადგმას, რომელსაც უშუალოდ ჩვენი საზოგადოება მოელოდა. მაგრამ რა მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ დაიწყო სიძულვილის გაღვივება საზოგადოებაში, პოლიტიკური ოპონენტების დევნა, პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრება და ეგეთ ყოფილი ხელისუფლებაში მყოფი და დღეს არსებული ოპოზიციის გამუდმებული დევნა და დღესდღეობით ამ დევნის გაგრძელება კვლავაც მიმდინარეობს. მივიღეთ რა? მივიღეთ ის, რომ მუდმივი თავდასხმები არასამთავრობო ორგანიზაციებზე, მათი აზრის გამოთქმაზე, მათი ჭუის დარიგება მუდმივი, მასმედიაზე ზეწოლა, მასმედიის ჭუის დარიგება, სწავლება და ამგვარი ფორმები, რომლებიც ნამდვილად არ წარმოსახავს ქართული სახელმწიფოს დემოკრატიულ განვითარებას. მე ვფიქრობდი, რომ პრეზიდენტის გამოსვლაში უფრო მკვეთრი იქნებოდა ამ მართულებაზე თავისი აქცენტები. რა თქმა უნდა, პრეზიდენტი ამ პრობლემებსაც შეეხო, მაგრამ ველოდი უფრო მეტ კრიტიკას ხელისუფლების იმისათვის, რომ ხელისუფლება მოარიცხოს ამ ტიპის პროცესებზე, რათა ეხა აღნიშნული პროცესები ნამდვილად ხელშეუხებს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას. საქართველოს მთავარი მონაპოვარი, რომელსაც ჩვენ დღეს 31 მარტს, როცა რეფერენდუმი ჩატარდა იმ დროს და ამ რეფერენდუმში მიიღო ფართო საზოგადოება მონაწილეობა, სრულიად საქართველო აირჩია დემოკრატიული განვითარება და კიდევ ერთხელ მე 2012 წლის 1 ოქტომბერი იყო ზუსტად ის წარმატებული ნაბიჯი, როცა ყოფილმა ხელისუფლებამ მშვიდობიანად, ზედმეტი იმის გარეშე და დემოკრატიული ფორმით მოახდინა ხელისუფლების გადაბარება, რავნის პრეცედენტი არ ყოფილა პოსტსაბჭოთა სივრცეში და ამას ჩაიყარა საფუძველი ზუსტად იმ დროს. მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე ხელისუფლება აცდა დემოკრატიული განვითარების გზას, დაადგა არადემოკრატიულ გზას და მევიღეთ დღეს ჩვენ მართლობა, რომელიც არის მიუღებელი არამარტო ჩვენთვის, როგორც დემოკრატიული სახელმწიფოსთვის, არამარტო ჩვენი კეთილი სურვილებისა, რომლებიც მუდმივად მიგვანიშნებენ იმაზე, რომ პოლისებიდან არ უნდა იმართებოდეს ქვეყანა და დღეს ნამდვილად არალეგიტიმური პირი ივანიშვილი მართავს დღესაც ქვეყანას. ზუსტად ის არის შედეგი, რომ ივანიშვილის კონკრეტულ მითითებას ვერ აცდა დღევანდელი ხელისუფლება და ვერ გაბედა მოსულიყო და პატივი ეცა პრეზიდენტისთვის, პატივი ეცა პარლამენტისთვის და მოესმინა ის დადებითი თუ უარყოფითი კრიტიკა მის მიმართ. რაც შეეხება ზოგადად იმ მთავარ თემას, რომელიც ეკონომიკურ კრიზისს ეხება და ზოგადად ქვეყანას შექმნილ ვითარებას ეხება. ბატონებო, ნამდვილად არსებობს კრიზისი? ეს კრიზისი იყო ნიშანი იმისა, როცა ჩვენ პირველად მიმართეთ ოპოზიციამ პრეზიდენტს და მოითხოვეთ ეკონომიკური დებატები და კრიზისთან დაკავშირებული დებატები, მაგრამ პრეზიდენტმა მიიღო თავისი გადაწყვეტილება მაშინ, არ დაგვთანხმდა და მისცა მთავრობას, რომ აღნიშნულ საკითხზე ჩამოეყალიბა თავისი მწყობრი გეგმა და წარმოედგინა მისთვის და ამის შემდეგ მოხდებოდა შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მივიღეთ რა? მოხდა ის, რომ
მომდროვე ეტაპზე როცა პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება შეკლებითარებიდან გამომდინარე ხელისუფლება და არა მარტო ხელისუფლება ბატონო თქვენს უმრავლესობამ უარი თქვით მობრძანებული ყავით აი ამ შენობაში და გვევჯილა იმ კრიზისზე რომელიც ზოგადად ჩვენს უკანას ასუხებს მე როგორც ერთი მაჟორიტარი დეპუტატი შემიძლია არაერთი მაგალითი მოვიყვანო იმ გაჭირვებისა რაც ჩემს კერძოდ რაიონში ხდება თუნდაც ასპინის რაიონში როცა ყველაზე მეტად ამ ეკონომიკური კრიზისმა ყველაზე მეტი დარტყმა მიაყენა ჩვენს რაიონს და პერიფერია სადაც ისედაც შეზღუდულია სამუშაო ადგილებით ჩვენი რეგიონები და შემოსავლის ერთადერთი წყარო რომელიც გარკვეულწილად რაღაც სოფლის მეურნეობაზე არის მიბმული ამაშიც კი შესაბამისად პრობლემები გაუჩნდა იქიდან გამოდია რომ სოფლის მოსახლეობა ვერ ახერხებს საკუთარი მოწეული სოფლის მეურნეობის პროდუქტის გასაღებას და მაგალითად თუნდაც კარტოფილი ეუღათ თუნდაც საქონლის გაყიდვას იქიდან გამომდინარე რომ შესაბამისად ამ კრიზისმა და დოლარის თვალბადობამ გამოიწვია ძალიან ბევრი უარყოფითი გავლენა მოახდინა ამ პროცესებს კრიზისი ნამდვილად არსებობს მაგრამ აღმაშფოთებელია ის ფაქტი როცა ეკონომიკური გუნდი თავრობა როცა მიმდინარეობს განხილვა და ამ განხილვის დროს არც კი სურს რომ აღიაროს რომ არსებობს თუნდაც გარკვეული პრობლემები ეკონომიკაში და ფინანსებში ხადური აკეთებს განცხადებას რომ არ არსებობს კრიზისი და რადგან არ არსებობს კრიზისი არ არსებობს გეგმა ზუსტად პრობლემა ის არის ბატონებო რომ ამ ხელისუფლებას არ გააჩნია კრიზისიდან გამოსვლის გეგმა კრიზისიდან გამოსვლის გეგმის არ ქონა არის შედეგი ის რომ დღეს ის არ ბრძანდება მას არ აქვს არავითარი სათქმელი საქართველოს მოსახლეობისთვის თქვენთვის განსაკუთრებით უმრავლესობისთვის და მე დაგითხათ უმრავლესობას და საქართველოს პრეზიდენტს რომ ამაზე უნდა დაფიქრდეთ უმრავლესობა უნდა დაფიქრდეს ამაზე რატო იქცევა ხელისუფლება დღეს ასე და რატო მოქმედებს ამ სტილში ბატონებო მე დაგითხა და არაერთხელ მითქვა სამ ტრიბუნიდან უნდა ერთობით იმ დროს რომ ჩვენი მოსახლეობა სიღარიბეს ზღარცმი მიყვამყოფი როელ ცხოველდურად ღარიბდება მართლა მოვა ფიცლებით და ნამდვილებით აქ და თითოეულ შედაგას გაყოფა სამ პარლამენტიდან თუკი თითოეულ შედაგანი არ დაფიქრდები და იმ ხელისუფლების სორჩევას და დანიგევას არ მივცენ და პირველში თქვენ უმრავლესობა და რა თქმა უნდა ქვეყნის პრეზიდენტი მაგრამ ჩვენ ღებულობთ რას ღებულობთ ერთ რამეს და მუდმივ იგნორირებას ოპოზიციური აზრის ექსპერტების აზრის და თვით პრეზიდენტის დამოკიდებულებისა კონკრეტულად არსებულ ვითარებას რას ნიშნავს ეს რატო ხდება ეს პასუხი არავის არ აქვს ალბათ მოვისმენ ამაზე პასუხებს უმრავლესობის ფრაქციების ხელმძღვანელებს და გამოსვლის დროს და ალბათ გავიგებ და შეიძლება თქვენ გქონდეთ ამაზე პასუხი რატო იქცევა საქართველოს ხელისუფლება დღეს ასე და რატო იქცევა ხელისუფლება ასე აუგად საკუთარ ამომრჩევებს რა შეიძლება თავდაცვის სფეროს და უსაფრთხოებას მოგეხსენებათ თუ პირადად ჩემთვის ეს არის ყველაზე მტკივნეული ადგილი და წერტილი და არამარტო ჩემთვის როგორც პიროვნულად არამედ თითოეული სამხედრო მოსამსახურის რომელიც დღესაც მსახურობს შეერაგებ ბრძოლებში ბატონ პრეზიდენტმა თქვა და ბრძანა რომ დღევანდელ თავდაცვის მინისტრმა მას წარუდგინა გარკვეული რაღაც გეგმა ქართული შეერაგებ ბრძოლების რეფორმის მაგრამ ბატონო პრეზიდენტო მინდა გითხრათ რომ შეიძლება თქვენ გეკმა წაგედგინეთ არ ვიცი წერილობით წაგედგინეთ თუ სიტყვიერად აგიხსნათ თუ რას აპირებს ბატონი ჯანელიძე დღეს თავის სამინისტროში მაგრამ თუ და გადახედავთ თავის მინისტრის 2015 და 2016 წლის გეკმას ხედვას რომელიც არის მთავარი დოკუმენტი ორი წლის ქართული შეერაგებული ძალების განვითარების გასავლელი გზისა იქ თქვენ ვერ დაინახავთ ვერანაირ იმ დადებით ემოციებს და ნამდვილად დარწმუნდებით თქვენ დარწმუნდებით იმაში რომ ჯანელიძეს ნამდვილად არ გააჩნია არანაირი გეგმა საქართველოს შეერაგებული ძალების განვითარებას რამოდენიმე მაგალითს მოვიყვან აღნიშნულ ხედვიდან გამომდინარე და შემდეგ მინდა კითხების დავსვა და ამ კითხვებზე ალბათ პასუხებიც იქნება როცა ჯანელიძე ამბობს რომ დღეს უკვე მესამე წელი სრულდება დღევანდელი ხელისუფლების ხელისუფლებაში ყოფნის და დღეს იწყებს რეზერვისა და მობილიზაციის გეგმის კონცეფციის შემუშავებას თავის სამინისტრო ამაზე რაღაც კითხვა ამაზე რაღაც პასუხები უნდა არსებობს რას ნიშნავს სამი წლის თავზე ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში
დავაცი სამინისტროს დღევანდელ ხელისუფლებას, თუნდაც მინდია ჯალენიძე, რომელიც იყო პრემიერთან არსებული ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების საბჭოს ხელმძღვანელი, არ გააჩნია რეზერვისა და მობილიზაციის გეგმა და ეხლა ფიქრობენ კონცეფციის შემუშავებას. ამაზე თუ არ შეეკითხეთ და თუ არ უთხარით იმ დროს რას ამბობთ მინდია, ნამდვილად არა გადაეზგება, სადიყავი და სადიყო თუნდაც ყოფილი მინისტრი, თუნდაც ალასანი ნამდვილად არ ქონდა, ალასანიას ეზგება და აგებს თუ არა მერე ალასანი არის გენერალიტეტი და ის გენერალური შტაბი პასუხს იმაზე, რომ თურმე სამი წლის თავზე გეგმა არ გააჩნია რეზერვისა და მობილიზაციის განვითარების. შემდეგ ეთქვით, რას ნიშნავს ის, რომ გადაიხედება არტილერიის ან გადაიხედება ეგრეთ წოდებული თავდაცვის, საჰაერო თავდაცვის ჯავშან საწინააღმდეგო გეგმები გადაიხედება რაღაცათა შეფარდებით? რას ნიშნავს? მესამე წელია ხელისუფლება შეარიან ეს ხალხიაც და ნუ თუ სამი წლის თავზე არა ჯერ გეგმა, თუ როგორ დაიცვას საქართველომ საკუთარი საჰაერო სივრცე? როგორ უზრუნველყოს, როგორ განავითაროს საკუთარი საარტილერიო ქვედანაყოფები, როგორ შეკვრას და განავითაროს ჯავშა სატანკო ტანკსაწინააღმდეგო ქვედანაყოფები? რას მელაპარაკებით, ბატონო პრეზიდენტო? როგორ შეიძლება თქვენ თქვენ გამოსვლაში არ იყოთ ამ პრინციპების მიმართ კრიტიკული? თქვენ უმაღლეს მთავარსარდალი ზანდებით, არა ამ ქვეყნის. თქვენ მოგიწევთ განაწყვეტილება და პასუხისმგებლობის აღება, როცა საქართველოში განახდება კონფლიქტი? და მე გვიანი იქნება, როცა მოიკითხავთ, რომ არის თუ არა ეს გეგმა, არის თუ არა ეს ქვედანაყოფი, არის თუ არა შეიარაღებული ძალები ამ გამოწვევებზე პასუხისმგებლობის. 2008 წელს ის არსებობდა გეგმა და იმ გეგმის თანახმად დღეს არსებობს ეს სახელმწიფო, რომ იცოდეთ. აკეთე გამომდინარე, მე ვწხოვ ბატონ პრეზიდენტს, ვეთქო ბატონ პრეზიდენტს, რაც არ უნდა იყოს უსიამოვნო თქვენთვის უმრავლესობისთვის, ვეთქო ბატონ პრეზიდენტს, არ ვიცი რამდენად მისაღები იქნება თქვენთვის, თუ მომისოთ მე თქვენ ჯანელიძესთან ამ თემებზე სასაუბროთ, მე მხოლოდ კოლეგიალურად და არ არამი პოლიტიკური ნიშნით, არ რაღაცის მოგების ნიშნით არ დავიწყები გამის ვაჭრობას და არ ამის და სასურველი იქნება მოვისმინო თავის მინისტრთან თქვენი უშუალო საუბარი ამ თემებთან დაკავშირებით და ჩემი გარკვეული რეკო და შეხედულებები გითხოთ იმ კარს მიღმა, რომლის თქმაც შეიძლება ამ ტრიბუნაზე შემთთვის უთადა რთული იყოს. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არის საიდუმლოების შემცველი და ამ თემებზე საუბარი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვნებს და ანგებს საქართველოს უსაფრთხოებას და ზოგადად თავისუფლებას. აქედან გამომდინარე, იყავით ბატონო პრეზიდენტო, ძალიან დიდ პატივს ვცემთ. დღევანდელი რეიტინგები საშუალებას თქვენი რეიტინგი თანდათან ვატულობს. იქიდან გამომდინარე, რომ ქენელელა დააღწიეთ და აღწევთავს ივანიშვილის გავლენას და ურჩევ მე დღევანდელ მთავრობასაც, რომ დააღწიოს ივანიშვილის გავლენას თავი და დარწმუნებულიყავით უმრავლესობას, რომ მეტად წარმატებულები იქნებით და მეტად შეძლებთ ამ ეკონომიკური მდგომარეობის გადალახვას და ამ სიტუაციის გადალახვას. უფრო დამოუკიდებლები თუ იქნებით, ჯერა მე ამისი იმედი მაქვს, რომ ჩვენი უმაღლესი მთავარსარდალი, თუნდაც ნიშანდობლივია, რომ შეიძლება მთავრობა არ ყოფილიყო აქ, მაგრამ უმაღლეს მთავარსარდალს მოხსენებას, როცა არის ეს თუნდაც თავდაცვის მინისტრი, შემთთვის ეს არის ყოვლად მიუღებელი, არ ვიცი მისთვის როგორ, მაგრამ შემთთვის პირადად, როგორც სამხედრო მოსამსახურისთვის, როგორც ამ ქვეყნის შეიარაღებული ძალების ერთ-ერთი რიგი წევრი, ჩემს არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა, როცა აქ, როცა უმაღლეს მთავარსარდალი გამოდის და აქცენტებს აკეთებს თავდაცვაზე უსაფრთხოებაზე და არ არსებობს აქ პირი, რომელიც არის ამაზე პირდაპირ პასუხისმგებელი, პირი თავდაცვის მინისტრი არ იმყოფება აქ. ეს არის ყველაფრის შესატყვისი და ყველაფრის ნიშანი, რომ ამ ხელისუფლებას არ სურს და პირდაპირ მიწვი რა. ამ ხელისუფლების დრო უკვე ამოწურულია. ეს ხელისუფლება წავიდეს და მოუწოდე პრეზიდენტს თქვენთან ერთად, უმრავლესობასთან ერთად, იმ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, იმ ექსპერტებთან ერთად შეარჩიონ მომავალი მთავრობის, კრიზული მთავრობის ეგრეთ წოდებული კადრები, დააკომპლექტოს და გარდამავალ პერიოდში ხელმძღვანელოს დღევანდელ საქართველოს, რათა კრიზისი იქმას დაგრძელული და ქვეყანა მოემზადოს მომავალი არჩევნებისთვის იმისთვის, რომ საქართველოს მოსახლეობამ გადაწყვიტოს არჩევნების გზით, ვის ამბობს ამ ქვეყნის მომავალ ბედს და ამ ქვეყნის მომავალი წისვლის ბედს მინიმალურად.